მოგესალმებით მეგობრებო. სულ ცოტა დრო გარჩება ახალი წლის მოსვლამდე, სადაც საათი და 41 წუთი. მინდა მოგილოცოთ ეს ახალი წელი. გისურვოთ ჯანმრთელობა, ბარაქა, ბევრი წარმატება, რა ვიცი, სიხარული, ყველაფერი კარგი და საუკეთესო. მინდა გითხრათ ამავე დროს დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩემი არხის გამომწერები, მაყურებლები, მაწვით იდეებს, ზოგჯერ მაკრიტიკებთ, ზოგჯერ მეხმარებით გავერკვე ახალ მოვლენებში, ახალ ინფორმაციაში და იმედი მაქვს, რომ მომავალი წელიც ასევე შემოქმედებითად თანამშრომლობით გაევლის. პატარა რეზიუმე რო გავაკეთო იმისი, რაც მაგ გაკეთებული, ნუ პირველი ვიდეო დადებული მაქვს 2016 წლის აღარმახსოვს ოქტომბერში თუ ზაფხულში, ზუსტად არ მახსოვს. მეორე ვიდეო დავდე უკვე 2017 წლის 10 იანვარს, რომელიც ჩემ გადასახება პიქსელას და მე რე უკვე 12 იანვრიდან დღემდე დანარჩენი ვიდეოები დავდე. ეს ვიდეო უკვე 101 ვიდეო იქნება. დაახლოებით არა, მე მგონი ზუსტად 6490 ნახვა აქვს ახლა ჩემ ვიდეოებს. ერთად რომ შევკრიბოთ, მყავს ხართ უკვე 153 subscriber-ი, გამომწერი და მე ვთვლი რომ ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და დიდი წარმატებაა, რაც ძალიან მახარებს. კიდევ ერთხელ გილოცავთ, ბრავოს დაესწარით, ბედნიერება, ჯანმრთელობა და სიკეთე ყოფილიყოს თქვენი ოჯახის წევრი მომავალ წელს. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ ვიდეოში შეხვედრამდე.